მოგესალმებით, მე გახლავართ ელზა ხაჭაპურიძე, მონიტორინგის ჯგუფის უფროსი სპეციალისტი. კომპანიაში მუშაობა დავიწყე 2 წელია. ვნახე დასაქმების საიტზე განაცხადი და გავაკეთე CV, გამოვაგზავნე და გასაუბრების შედეგად დავსაქმდი. მრავალფეროვანია ჩვენი საქმიანობა. პირველ რიგში დილით ვიწყებთ, განწესს ავსებს ჯგუფის უფროსი და მერე უკვე დოკუმენტაციაზე ვმუშაობ კომპიუტერში. ამის შემდეგ მონიტორინგი კომპანიის დაქვემდებარებაში მყოფ ყველა შენობა-ნაგებობაზე და ტერიტორიაზე. ასევე გვევალება ადმინისტრაციაში დასაქმებული პიროვნებების მონიტორინგი, ცვლაში წამსვლელ მეშახტეთა მონიტორინგი, სამედიცინო პუნქტშიც, რა თქმა უნდა, მონიტორინგია ძირითადად ჩვენი საქმიანობა, რომ არ დაირღვეს უსაფრთხოების ნორმები, შინაგანად წესი, ცოტა სპეციფიკური და რთული სფეროა ჩემთვის. სპეციალობა მაქვს ისე სამთო მრეწველობის ეკონომიკა და მართვა, მაგრამ შეხებაში არ ვყოფილვარ. დიდი გამოწვევა იყო ჩემთვის და რა თქმა უნდა, ბედნიერი და კმაყოფილი ვარ, რომ დავსაქმდი. ჩვენ ვზრუნავთ, რომ არ დაირღვეს უსაფრთხოება და იყოს ჯანსაღი გარემო, ყველა დასაქმებული იყოს ჯანმრთელად და უსაფრთხო გარემოში იმუშაონ, ეს არის ჩვენთვის პირველადი მიზანი. ძალიან მიყვარს ჩემი პროფესია და ჩემი სამსახური და მინდა უამრავი წელი ვუყურო ჩვენი კომპანიის განვითარებას და დასაქმებული ადამიანების წინსვლას და წარმატებას. მადლობა თქვენ.